მოგესალმებით. დღევანდელი თემა იქნება TCP/IP მოდელი. ესე იგი, რა არის TCP/IP? არის პროტოკოლების სტეკი, რომელიც შეიქმნა Department of Defense-ის მიერ, სწორედ ამიტომ მას DoD მოდელის სახელითაც მოიხსენიებენ. რა არის TCP/IP მოდელი და რასთან იჭმევა ის? განსაკუთრებული არაფერი შეგვიძლია ჩვეულებრივ წარმოვიდგინოთ, როგორც ჩვენთვის კარგად ცნობილი OSI მოდელი ესა. თუ არ გახსოვთ OSI მოდელი, აუცილებლად ნახეთ მესამე გაკვეთილი. ხო, უბრალოდ განსხვავება რომ ნახოთ, ანუ ეს 4 დონისგან შედგება, OSI კი 7 დონისგან. ამ შემთხვევაში, ანუ TCP/IP მოდელის შემთხვევაში, application layer-ში გაერთიანებულია ეს სამი: application presentation session, transport-ი რჩება. უბრალოდ ეს არის დამატებით, ანუ application layer შეიძლება process layer-ის სახელით შეგხვდეს, სადმე transport layer შეიძლება host-to-host სახელით შეგხვდეს, networks, internet layer-ი ქვია. და data link-ი და physical-ი გაერთიანებულია network interface layer-ში, ასევე შეიძლება შეგხვდეს network access layer-ის სახელით ან link layer-ის სახელით. აი ეს სახელები უბრალოდ დაიმახსოვრეთ, იმიტომ რომ ზოგან როგორ წერია, ზოგან კიდე როგორ. ახლა განვიხილოთ, ხო, ჩვენთვის განვიხილოთ კარგად ცნობილი პროტოკოლები. დღევანდელ ვიდეოში მათ მხოლოდ ზედაპირულად განვიხილავთ, თუმცა ამ ვიდეო კურსის განმავლობაში ყველა მათგანს სიღრმისეულად შევისწავლით და ზოგიერთ მათგანს ლაბში დავაკონფიგურირებთ კიდეც. ახლა კიდე განვიხილოთ პროტოკოლი ტელნეტი. ის არის, ესე იგი, ტელნეტი არის application layer-ის, ანუ პროცეს DoD მოდელში პროცეს ლეიერი, OSI მოდელში application layer-ის პროტოკოლი. მისი პორტ ნომერი არის 23, რომელიც ენიჭება მას transport layer-ზე. პორტ ნომრებს უფრო კარგად გასაგები რო იყოს ჩვენ გავივლით, ანუ access list-ებში. თუმცა მანამდეც ხშირად შევეხებით. ახლა კი მხოლოდ დაიმახსოვრეთ, რომ ტელნეტი იყენებს 23 ნომერ TCP პორტს. ხო, ნუ ახლა რა არის ტელნეტი? ჩვენ წინა გაკვეთილებში გავიარეთ, შევეხეთ კონსოლ კაბელს. მაგალითად, როუტერის კონფიგურაცია თუ გჭირდება, ან იგივე სუიჩის კონფიგურაცია თუ გჭირდება, არსებობს ამისთვის ორი ხერხი. პირველი ეს არის, რომ აუდგეთ და ტელნის ამ კონსოლ კაბელით ერთი ბოლო კომპიუტერის კომპორტში, მეორე ბოლო როუტერის კონსოლ პორტში და ასე მივიღოთ პტომა როუტერს და დავაკონფიგუროთ ის. მაგრამ ამ შემთხვევაში, თუ როუტერი ახლოს არ დგას ჩვენთან, ან დგას იქით მეორე შენობაში, ან დგას ვარ სხვა ქალაქში, ამ შემთხვევაში კონსოლ კაბელით ხო ვერ მიუერთებით. ამისთვის არსებობს ესეთი პროტოკოლი, როგორიცაა ტელნეტი, რომელიც, ანუ შორს მდგომი device-ის დასაკონფიგურირებლად გამოიყენება. უბრალოდ ტელნეტის მინუსი ის არის, რომ მაგით, ანუ ტელნეტ გაგზავნილი ინფორმაცია არის შიფრება და იგზავნება ღია ტექსტის სახით. ეს ნიშნავს, რომ აქედან ჩვენ, როდესაც user parols ჩავწერთ როუტერში შესასვლელად, აი აქ მაგალითად ვიღაც პროტ მოქმედი ჰაკერმა ჰაკერი თუ დააჯდა ჩვენს კაბელს, იგი ჩვეულებრივ ჩაიხედავს ინფორმაციაში და მოიკითხავს ყველა ინფორმაციას, რაც ტელნეტის სახით იგზავნება. შესაბამისად, ტელნეტი არ არის უსაფრთხო პროტოკოლი. აქვე SSH-ი. SSH-ი პორტ ნომრად იყენებს, ანუ 22-ს. ისიც application layer-ის პროტოკოლია და განსხვავება ტელნეტ შორის ის არის, რომ ამ შემთხვევაში ინფორმაცია მოძრაობს დაშიფრულად. სხვა ყველაფერი თითქმის იგივეა. ამიტომ დღესდღეობით ხშირად გამოიყენება SSH-ი. შემდეგი არის FTP და TFTP. FTP არის ფაილის გადაცემის პროტოკოლი. მაგალითად, ჩვენ საიტიდან ფილმებს რო ვიწერთ, იგივე თამაშებს რო ვიწერთ, თამაში ეხმარება FTP პროტოკოლი. უნდა აღვნიშნოთ, რომ FTP პროტოკოლს აქვს ავტორიზაციის ფუნქცია, რომელიც TFTP-ს არ აქვს.
ასევე ორივე ამ პროტოკოლს ჩვენ ლაბებში გავაკეთებთ და უფრო დეტალურად შევეხებით. მანამდე კიდევ მახსოვროთ, რომ FTP იყენებს TCP პორტ 21 და TFTP იყენებს UDP პორტ 79-ს. ხო, 79-ს. XNMP. ეს პროტოკოლი არის Simple Network Management პროტოკოლი, რომელიც ქსელური მოწყობილობების შესახებ ინფორმაციის მისაღებად გამოიყენება. ამ შემთხვევაში სერვერის პოზიციას თამაშობს კომპიუტერი, სადაც ინფორმაცია მოდის სხვა, ასე ვთქვათ, სერვერებიდან, იგივე კლიენტებიდან. შეიძლება იყოს სერვერი, როუტერი, სუიჩი და ასე შემდეგ. ამ პროტოკოლის საშუალებით ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ ისეთი ინფორმაცია, როგორიცაა მაგალითად პროცესორი გადამიხურდა, ანუ my friend, ანუ კულერი დაეწვა და ვიწვი იშველეთ. ესეთ ინფორმაციას აგზავნის ეს სერვერი ამ შემთხვევაში. ან პორტი ავარიულად გამოირთო. Ну, და მსგავსი შეტყობინებები. ესე იგი, ამ პროტოკოლს აქვს სამი ვერსია არსებობს. პირველი ვერსია მხოლოდ UDP-ს იყენებდა ტრანსპორტზე. მეორე და მესამე ვერსია ორივე TCP-ს და UDP-ს იყენებს და აქვს თქვათ, რომ მესამე ვერსიაში დაემატა აუთენტიფიკაციის და დაშიფრვის ფუნქცია. შემდეგი ეს არის HTTP და HTTPS პროტოკოლები. ჩვენ როცა ვებ გვერდზე შევდივართ, ამ პროტოკოლების საშუალებით ვცვლით მასთან ინფორმაციას. სხვაობა მხოლოდ უსაფრთხოებაში, ანუ HTTP-ს შემთხვევაში TCP პორტი არის 80, მაგრამ ჩვეულებრივ იგზავნება ინფორმაცია და HTTPS-ის შემთხვევაში, ანუ ბრაუზერსა და სერვერს შორის ინფორმაცია დაშიფრულად მოძრაობს, შესაბამისად ის უსაფრთხოა და იყენებს 453 პორტს. შემდეგი არის MTP პროტოკოლი. MTP არის დროის სინქრონიზაციის პროტოკოლი, რომელიც გამოიყენება, როდესაც ქსელში ბევრი მოწყობილობა გვაქვს, სავალდებულოა გქონდეს MTP სერვერი, საიდანაც დრო, ანუ დრო დასინქრონიზირდება ყველა ქსელურ მოწყობილობაზე. იგი იყენებს UDP-ს პორტ ნომრით 123. ეს პორტის ნომრები აუცილებლად კარგად დაიმახსოვრეთ. შემდეგი არის DNS სერვერი, ხო? ანუ DNS-ზე დღეს ძალიან ცოტას მოგიყვებით, იმიტომ რომ ეს ვრცელი თემაა და მაგას დავაკონფიგებ კიდეც და ცალი გაკეთებასაც მიუძღვით. უბრალოდ გეტყვით, რომ ესე იგი DNS-ი არის პროტოკოლი, რომელიც ასრულებს საიტების თარგმნას, ანუ საიტების სახელების თარგმნას IP მისამართებში. ხო, აი მაგალითად ამ კომპიუტერიდან გაიგზავნა მოთხოვნა, აი გიგა დი საიტს რა მისამართი, რა IP მისამართი აქვს, იგი ეკითხება თავის DNS სერვერს. DNS სერვერს თუ აქვს ბაზაში ეს ინფორმაცია, იგი პირდაპირ ეტყვის, რომ გიგას ეს მისამართი აქვს. თუ არა აქვს, იგი ეკითხავს მასთან დაკავშირებულ სხვა, ანუ მასთან დაკავშირებულ სხვა DNS სერვერებს. Ну, იგი იყენებს TCP-სა და UDP პორტს ნომრით 53, ანუ ორივე პორტს იყენებს. აი შემიძლია მაგალითად გაჩვენოთ ასეთი ბრძანება DNS lookup-ი, რომელიც ჩვენს DNS სერვერს გვიჩვენებს. ამ შემთხვევაში მე მაგთის ინტერნეტით ვსარგებლობ და ეს არის მაგთის DNS სერვერი. აი შემიძლია გვინდა მაგალითად გვინდა მოვიღოთ, გავარკვიოთ რისი რაღაც IP, აი ან lookup facebook.com. დარეზოლდა, ესე იგი ჩვენი მაგთის DNS-იდან და აი ეს არის facebook-ის IP მისამართი. ასევე აქვს IPv6 მისამართი, IPv6 ჩვენ მოგვიანებით გავივლით. გადმოვაგრძელოთ. ეს რაც შეეხება DNS. შემდეგი არის DHCP. DHCP-საც დღეს ნაწილობრივ შევეხებით. ესე იგი
როდესაც ქსელში ვაერთებთ კომპიუტერს, ჩვენ შეგვიძლია მას IP ან ხელით მივცეთ, ან კიდე DHCP სერვერმა მისცეს ავტომატურად. ესე იგი, DHCP არის პროტოკოლი, რომელიც ავტომატურად ურიგებს IP მისამართებს კომპიუტერებს და არა მხოლოდ IP მისამართებს. ანუ DHCP-მ შეიძლება ასევე მისცეს Default Gateway, MASCA, DNS-ი და კიდევ მრავალი სხვა. ესე იგი, იგი იყენებს UDP 77 და 78 პორტებს და შედგება 4 შეტყობინებისგან. ჯერ კლიენტი, როდესაც ქსელში ერთდება, იგი ეძებს DHCP სერვერს. შესაბამისად, აგზავნის შეტყობინებას DHCP Discovers, რომელიც ბროადკასტით იგზავნება. ბროადკასტი გახსოვთ ხო? ანუ როდესაც ერთი ყველასთან აგზავნის შეტყობინებას. ესე იგი, მისდის ყველას DHCP Discover შეტყობინება და ვინც არ არის DHCP სერვერი, ამ შეტყობინებას გადააგდებს და უპასუხებს მხოლოდ DHCP სერვერი, რომელიც DHCP ოფერით უპასუხებს უკვე unicast-ით, ანუ ერთ-ერთთან. და ამ ოფერში წერია IP მისამართი, MASCA, DNS და ანუ ყველაფერი, რასაც აძლევს DHCP სერვერი კლიენტს. მაგრამ სანამ იგი ამ IP-ს მისცემს კლიენტს, ჯერ იგი პინგით ამოწმებს თავისუფალია თუ არა ნამდვილად ეს IP და მერე უგზავნის ამას ოფერს. კლიენტი, როგორც კი დათანხმდება გააგზავნის ისევ სერვერისკენ request მოთხოვნას, ისევ ბროადკასტით, რადგან მას ჯერ კიდე არ აქვს IP ასე ვთქვათ დამტკიცებული და ბოლოს DHCP სერვერი აკ მესეჯით უდასტურებს და ამით ენიჭება კლიენტს IP მისამართი. ეს არის, ამას ეძახიან DORA შეტყობინებას, რომელიც 4G ხელის ჩამორთმევით განისაზღვრება. DHCP-ს ჩვენ აუცილებლად დავაკონფიგებთ ლაბებში და უფრო დეტალურადაც შევეხებით. აქვე გეტყვით API path შესახებ. ესე იგი, თუ მაგალითად ამ კლიენტმა ქსელში ვერ ნახა DHCP სერვერი, Windows მანქანას აქვს ესეთი უნიკალური ფუნქცია, რომ იგი ავტომატურად თავისით ინიშნავს IP მისამართს აი ამ რეინჯიდან 179.254.0-დან 179.254.255.254 ამ რეინჯში მასკით 255.255.0. ეს იმისთვის ხდება, რომ ერთ ქსელში მყოფმა დივაისებმა რაღაც დონეზე მაინც შეძლონ ერთმანეთთან კავშირი. ესე იგი, კომპიუტერმა, თუ ჩვენ კომპიუტერი ჩავთვლით ქსელში და აი ამ რეინჯი 179.254.255 და რაღაც IP აიღო, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენი კომპიუტერი ქსელში ვერ ხედავს DHCP სერვერს. ან DHCP სერვერი სწორად არ არის გამართული, ან საერთოდ ვერ ხედავს. სულ ეს იყო აუცილებლად გაეთანხმებით მასალას და დროებით.